Όχι, σαν να επίτε. Σου δώρησε το χαρά μου τον εξάμελη επί της σιτουάτσιας στα αντέκα ουσίρια επιτρομέλης με εγγονή. Ήτσι τι καργάτ. Τχες τρεμαντέλη λίτσχυτ. Όρμος δα χούτμετ. Μιλιονς μη ο άχλου δα. Ήμπιτσι ρε βουλτάρα ο δενουβά. Τχες δίβα σίγω ότχας ότχνους δα τέρτμετε ατάσι δα. Μιλιονς άμας ως δε ότχε ατάσι σαν τσουχαρούτ καρδατσουλή. Ρατσι σάιρτο ήμπιτσι ρεβίς όριμ τέλη ότχε μια τέτοι προ გამოჯამრთელებულ თარაოდენობას 59% მთლიანად სოფლიოში და საგულისხმოა ბოლო მონაცემები ჯამრთელობის გაზომვათა ინსტიტუტის, რომ ევროპაში, რომელიც ჩვენ უფრო გვაინტერესებს, რადგან ამ რეგიონში ვართ, შემთხვევათა ზრდის მიხედვით ევროპის რეგიონი მეორე ადგილზეა მსოფლიოში მთლიანად და რაც თავარია ევროპაში უკვე კოვიდით გამოწვეულმა სიკვდილიანობამ ერთ კვირეულმა, ანუ კვირის განმავლობაში სიკვდილიანობამ გადაინაცვლა მეორე ადგილზე გულის ისემიური დაავადების შემდეგ. ანუ თუ მანამდე იყო მესამეზე გულის ისემიურის და ინსულტის შემდეგ, ეხლა უკვე გადაასწრო ინსულტს, გადაასწრო სიმსივნეებს კვირის განმავლობაში სიკვდილიანობის მაჩვენებლით. რაც მიუთითებს იმაზე, რომ ზრდა ევროპაში სერიოზულია ინფიცირების და ამავე დროს სამწუხაროდ გართულებული შემთხვევებისაც. რაც შეეხება ჩვენთან, თქვენთვის უკვე ცნობილია, მე მგონი, დილის საინფორმაციო საშუალებებით, ასევე ქალბატონმა ეკამაც მოგახსენათ, რომ დღევანდელი დილით გვაქვს ახალი 3157. იცით რეგიონალური განაწილება მისი, ყველაზე მეტი ისევ სამი ცხელი წერტილი, თბილისია ყველაზე მეტი, 1259, შემდეგ მოდის აჭარა 516, შემდეგ იმერეთი 477, 82 გურია, 70 კახეთი, 121 მცხეთა მთიანეთი, 11 რაჭა-ლეჩხუმი, 212 სამეგრელო ზემო სვანეთი, 60 სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი 178 და 181 შიდა ქართლი. 3157-ს რომ ვამბობ, აქედან ისე არ დადასტურებული არის, იცით რომ ჩვენ გადავედით დადასტურებით უკვე როგორც PCR-ზე, ისე ანტიგენზე დამყარებულ სტრაპ ტესტებზე და PCR დადასტურებული ამ 3157-ში განხლავთ 2474, ხოლო 683 ანტიგენ დადასტურებული. ქვეყანაში თანდათან იმატებს ანტიგენზე დამყარებული ტესტებზე ტესტების ჩატარების რაოდენობა. დღევანდელი დილით ასეთი იყო 3076 და ის თანდათან კიდევ უფრო მოიმატებს და გაფართოვდება, რადგან მოგხსენებათ პასუხს იძლევა 25-20 წუთში, მაგრამ მას აქვს თავისი ჩვენებები, როდის უნდა დადგა ეს ტესტი და შესაბამისად მისი ინტერპრეტაცია როგორ უნდა გაკეთდეს, ანუ თანდათან ის გაფართოვდება თავისი დანიშნულების და მიხედვით. რაც შეეხება ზოგადად ამ მოცულობებს, მოგხსენებათ, რომ დღეს აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის დაახლოებით 16785, აქედან გამოჯამრთელების პროცენტი, რაც პოზიტიურია, იმატებს ქვეყანაში 78%, მთლიანად ინფიცირებულებიდან გამოჯამრთელებულია. დღეს უკვე გამოჯამრთელებულთა რაოდენობა აჭარბებს მცირედით, დაახლოებით 100-ით, მაგრამ მაინც ინფიცირებულთა რაოდენობას, რაც კარგი, ვთქვათ, ტენდენციის გარკვეულად მაჩვენებელია. სამწუხაროდ გვაქვს პლუს 30 სიკვდილიანობა, რომელიც ნაწილდება 15 თბილისი, 5 აჭარა, 2 შიდა ქართლი, 1 ქვემო ქართლი და 7 იმერეთი და 1 გვაქვს ასევე ამათში არაკონტროლირებადი ტერიტორიიდან, საქართველოს არაკონტროლირებადი ტერიტორიიდან გადმოყვანილი პაციენტი. ამავე დროს, როგორც მოგახსენეთ, მთლიანად ახალი, ასე ვთქვათ, გაფართოებით აქ კითხვები იყო დასმული და თანდათან ცხელების ცენტრებზე დასვეს კითხვები, რომ თითქოს რიგებია და ასე და ასე შემდეგ. მოგესმენებათ, რომ ჩვენ ძირითადად ანტიგენზე დამყარებული ტესტებს აქცენტს ვაკეთებდით იქ, სადაც PCR-ის ხელმიუწვდომლობა იყო, ანუ დაშორებულ რეგიონებში ძირითადად, ეს იყო სამცხე-ჯავახეთი, რაჭა-ლეჩხუმი, ზემო სვანეთი და ასე და ასე შემდეგ. თანდათანობით, ალბათ ხვალიდან უკვე ეს ფართოვდება და თბილისში ძირითადად დიდ ქალაქებში აქცენტი იყო სტაციონარზე, რადგან
მოგეხსენებათ ახლა რესპირაციული ვირუსების სეზონზე, როდესაც მიდის სტაციონარში დასაცოვად ადამიანი არა COVID-ით, მაგრამ შესაძლებელია იყოს ასევე სიმპტომები COVID-ის, იქ დიფერენცირება საჭირო არის თუ არა სხვა რესპირაციული ინფექცია თუ COVID-ი. ამიტომ მათ აქვთ ამის საშუალება სწორედ ანტიგენზე დამყარებული ტესტებით გააკეთონ დიფერენციაცია. ჯერჯერობით კიდევ ამ ეტაპზე გრიპის ვირუსის ცირკულაცია ქვეყანაში არ დაფიქსირებულა, მაგრამ ალბათ უკვე მომავალი ორი კვირის განმავლობაში ეს გვექნება. ამიტომ ჩემი კიდევ ერთხელ მოწოდება დღევანდელი რიცხვით აცრილია 91,000 ადამიანი რიჯგუფები ქვეყანაში. ქსელში არის განაწილებული დამატებით დაახლოებით 120,000 დოზა გრიპის ვაქცინისა. ამიტომ ვთხოვ კიდევ და კიდევ ერთხელ რიჯგუფებში მყოფ ჩვენს მოქალაქეებს, რომ აქტიურად მიმართონ პოლიკლინიკებს ამ კვირაში, მომავალ კვირაში, რომ გრიპის საწინააღმდეგოდ დროულად იქნეს იმუნიტეტი გამომუშავებული. ესენი არიან პირველ რიგში ძალიან ცირია მიმართვიანობა ორსული ქალბატონები, სულ სადღაც 1500-ის ფარგლებშია და სასურველია, რამოდენიმეჯერ გავიმეორე ეს თეზა, რომ გრიპის ვირუს მოგეხსენებათ, განსაკუთრებული ტროპიზმი აქვს ორსული ქალბატონებისადმი, ამიტომ სასურველია, რომ მაქსიმალურად ორსული ქალბატონები. მთელი ამ სეზონის განმავლობაში, მოყოლებული თქვათ დღეიდან თქვათ მარტის ჩათვლით, აცრილი იქნენ. ამათთვის იქნება საკმაოდ დოზა გრიპის ვაქცინისა. ასევე 65 წელს ზემოთ ჩვენი მოქალაქეები, ვისაც აქვს გულის ან ფილტვების ქრონიკული დაავადებები, აუცილებელია. Ну, შედარებით კარგად იცრებიან დიაბეტით პაციენტები და ასევე ჩემი კოლეგები, სამედიცინო პერსონალი, ყველაზე მეტი იქნა აცრილი, რაც ასევე კარგია და მაგრამ მეტად, უფრო მეტი უნდა იქნეს. მოგესალმებით, დაახლოებით ჩვენ 50-დან 55,000-ამდე ყავს სამედიცინო პერსონალი, ექიმი, ექტანი, უმცროსი სამედიცინო პერსონალი ერთად და სასურველია ისინი იყვნენ აცრილი. ამიტომ კიდევ ერთხელ თუ შეიძლება თქვენი მედიის საშუალებით გააჟღერეთ, რომ თავიანთ პოლიკლინიკებში, სადაც არიან აღრიცხვაზე, ყველა პოლიკლინიკა, ვისაც ამსრელი კაბინეტები აქვს, მომარაგებულია შესაბამისი დოზებით გრიპის ვაქცინის და აცრილები იქნენ სასურველი. კითხებს უპასუხო. გაჩნია, რას გულისხმობთ ლოკდაუნში. შეზღუდვები, კიდევ ერთხელ ამბობ, შეზღუდვები ქვეყანაში გარკვეული მოგესენებად დაწესებულია და ეს შეზღუდვები კიდევ არის საკმარისი, კიდევ უფრო გამკაცრდება. ამაზე დღესაც იყო საკოორდინაციო საბჭოზე მსჯელობა, კიდევ დამატებითი კონსულტაციები გამიმართება დღეს, საღამოს, ხვალ კიდე და კიდევ უფრო გამკაცრდება მთელი რიგი შეზღუდვები ქვეყანაში. ამაზე მე წინასწარ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არის მთელი, კიდევ ერთხელ მე რამოდენიმეჯერ ამ კითხვას პასუხობ, იცით რომ მე ჩემს რეკომენდაციებს ვაჟღერებ საკოორდინაციო საბჭოზე, იმიტომ რომ საკოორდინაციო საბჭო იღებს შეთანხმებით, კონსენსუსით გადაწყვეტილებას. ამიტომ ცალკეული ახლა ჩემი რეკომენდაცია, მე მგონი თქვენთვის საინტერესო არ არის, ისე ცალკე მერე შეგიძლიათ როდისმე, როცა დამთავრდება COVID-ი, გითხრათ. ბატონო, ლოკდაუნი გამიგეთ, ახლა ჩვენ სიმაში შემოვიტანეთ სიტყვა, ტერმინი ლოკდაუნი. იცით არა, პირდაპირ თარგმნით რაც არის ლოკდაუნი, ანუ სრული ჩაკეტვა, როგორც ესეთი, ის რაც განახორციელა ჩინეთმა უხანში, მოგესალმებით, 3 თვის განმავლობაში, ეგეთი სრული ჩაკეტვა არ განიხილება. განიხილება სერიოზული შემზღუდველი ღონისძიებები, რომელიც ნაწილი დაწესებულია და კიდევ უფრო გამკაცრდება ნაწილი. მაგრამ მარტო დაწესება არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია ამ დაწესებული შემზღუდვების აღსრულება. მე რამოდენიმეჯერ გაგიმეორეთ ეს ციფრი. ერთ-ერთი მთავარი შემზღუდველი ღონისძიება არის ყველგან პირბადის ტარება. დღევანდელი ახალი, თქვათ, ეგრეთ წოდებული შეფასებითი მაჩვენებლით, რომელსაც მთელს მსოფლიოზე და მათ შორის ევროპაზე და საქართველოზე აკეთებს ჯანმრთელობის გაზომვათა ინსტიტუტი, Health Metric Institute, ესეთი ვაშინგტონის უნივერსიტეტის, ჩვენი
მამის პირბადის ტარების მაჩვენებელი არის 45-დან 60%-ამდე. Და თუ ჩვენ ამას ავიყვანთ 95%-ამდე, მაშინ ზრდა ინფიცირების აღარ იქნება, პირიქით ინფიცირება, ანუ ყოველდღიური ინფიცირება წამოვა ქვემოთ. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, დაწესებას გარკვეული შეზღუდვების, მაგრამ უფრო დიდი მისი აღსრულების კონტროლს. Სწორედ ვაკეთებთ თუ არა მისი აღსრულების კონტროლს. მოგესწრებათ, რომ ალბათ ქალბატონმა ეკამ ბძანა თუ არა და გავიმეორებ, რაც მე რამოდენიმეჯერ მოგახსენეთ, რომ ამჟამად დღეს სტაციონარებში წევს დაახლოებით 5000-მდე ადამიანი, ხო, პაციენტი. აქტიური ინფიცირების დაახლოებით 30%. მობილიზაციისკენ, ასე ვთქვათ, მობილიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯები არის, რომ ჯერჯერობით საავადმყოფოებში არის დაგეგმილი, როგორც მე ვიცი სამინისტროს მიერ, რომ მობილიზაცია გაკეთდეს დაახლოებით 8000-დან 8500 საწოლამდე. ან ჯერ კიდევ, თქვათ, 3000-მდე საწოლის მობილიზაცია შესაძლებელია. ამავე დროს მიმდინარეობს განხილვა სხვადასხვა სივრცეების ასევე მობილიზებაზე. რას დაარქმევთ მე ამას, თუ ამის საჭიროება დადგა, რა თქმა უნდა, ეს საკითხები განიხილება. მაგრამ გადაწყვეტილება არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით კიდევ 3000 საწოლის მობილიზება COVID-ისთვის შესაძლებელია ქვეყანაში. მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ტრიაჟი. ანუ რამდენად სწორედ გავაკეთებთ ჩვენ ტრიაჟს, იმიტომ რომ დღეს არსებული 5000 ადამიანი, ვინც წევს საავადმყოფოებში, მთელი რიგი ინდიკატორების მიხედვით ძალიან გარკვეული ნაწილი არ საჭიროებს საავადმყოფოში მკურნალობას. ისინი საჭიროებენ COVID სასტუმროებში ან ბინაზე მკურნალობას. ამიტომ მოგესწრებათ, საერთაშორისო პროცენტი, ეგრეთ წოდებული სტაციონარში მოთავსებული ავადმყოფების მთლიან ინფიცირებულებთან, აქტიურ შემთხვევებთან მიმართებაში მერყეობს სხვადასხვა ქვეყანაში 7, 5, 7, 10, 15%-ის ფარგლებში. ჩვენთვის ალბათ უპრიანი იქნება, თუ ეს მაჩვენებელი ჩვენ გვექნება 15-20%-ის ფარგლებში. რადგან არ დავიკავოთ საავადმყოფოში ადგილი იმისი, ვისაც ნამდვილად ჰოსპიტალური მკურნალობა და ინტენსიური თერაპია სჭირდება. აი ამის ტრიაჟს, ამის განაწილებას, რომელიც ვთქვათ ჩვენზეა, რა თქმა უნდა, ექიმებზე დამოკიდებული, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მით უმეტეს მზარდი ინფიცირების ფონზე, კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ, რომ უკვე ეს მზარდი ინფიცირება ჩვენ თითქმის 1000-ზე მეტი გვაქვს, მაგრამ ჯანდაცვის სისტემა დგას და უძლებს ამ ძლიერ ზეწოლას. ამიტომაც ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს სწორი ტრიაჟის პრინციპები გავატაროთ მართვაში. რატო ხართ ამ სპორტ სასახლეზე ასე გამაგებიეთ? სპორტ სასახლის გარდა ბევრი სივრცე შეიძლება იქნეს. ბატონო? სივრცეებში შეიძლება ბევრი რამე იქნეს, ვთქვათ, განხილული, ხო? გარდა სპორტის სასახლისა შეიძლება ბევრი. რატო მაინდა-მაინც სპორტის სასახლე მითხარით? ა? იქ სადაც ადაპტირება შესაძლებელია, თუ ეს დაჭირდა ქვეყანას, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს სივრცედი, ახლა საუბრობ ადაპტირებულ სივრცეებზე, თუ ეს საჭირო გახდა. რატო მაგალითად არ შეიძლება ვთქვათ ჩვენი საგამოფენო სივრცეები მოგეხსენებათ, ან იგივე ჩვენი, როგორ გითხრათ, სამხედრო სივრცეები და ასე და ასე შემდეგ. ამ დროს ყველაფერი განიხილება, რომელიც შეიძლება განხილულ იქნეს, მაგრამ ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვამბობ, ქვეყანას დამატებით კიდევ შეუძლია დაახლოებით 3000 საწოლის მობილიზება COVID-ისთვის. მაგრამ თუ ჩვენ აი ამ პროცენტს დავიჭერთ, რაც გითხარით,
15-20%, ყველა ახალი ინფიცირებულების, ვთქვათ, სამანტყოფოში, ჰოსპიტალური მკურნალობისა აქტიურ შემთხვევებთან მიმართებაში, დიდი იმედი მაქვს, რომ დამატებითი სივრცეების მობილიზაცია შეიძლება ქვეყანას არ დაჭირდეს. Მოგესალმებით, გავრცელება იცით, რომ სერიოზულია ქვეყანაში, შიდა გავრცელება სერიოზული გვაქვს, მათ შორის არ არის დაცული სამედიცინო პერსონალი. ყოველდღიური ინფიცირების მაჩვენებლიდან მე ყოველდღე თქვენ გეუბნებით ხოლმე, როდესაც ამის ანგარიშს ვაკეთებთ, რომ მაგალითად დღეს ბოლო 24 საათის განმავლობაში 120 სამედიცინო პერსონალი ყავდა დამატებით ინფიცირებული. აქ ეგულისხმება ექიმი, ექთანი და უმცროსი სამედიცინო პერსონალი. სრულიად ქვეყანაში მთელი ამ ინფექციის დაწყებიდან დაახლოებით 4000-მდე სამედიცინო პერსონალი ყავს ინფიცირებული. რა თქმა უნდა, უმრავლესობა გამოჯამრთელდა და უბრუნდა თავის სამუშაო ადგილს, მაგრამ პერიოდულად ისინი ინფიცირდებიან. ამიტომ, მოგესალმებით, მედიცინაში გამორიცხული არაფერი არ არის. შესაძლებელია მსგავსი იყოს. ამიტომ არის, რომ ჩვენ ექიმებს ვტესტავთ და სამედიცინო პერსონალს, მარტო ექიმებს არა. სამედიცინო პერსონალს ვტესტავთ ორ კვირაში ერთხელ, ზოგადად, მთლიანად სამედიცინო პერსონალს. COVID კლინიკების სამედიცინო პერსონალს ვტესტავთ 7 დღეში ერთხელ, ისევე როგორც რეანიმაციაში და ინტენსიურ თერაპიაში მომუშავე ექიმებს, და სასწრაფო სამედიცინო პერსონალს ვტესტავთ 72 საათში ერთხელ. რამე თუ არის ინფიცირება, სწრაფად მოახდინოთ ამ სამედიცინო პერსონალის იზოლირება, რომ ის შემდგომი გადადების წყარო აღარ გახდეს სხვა ადამიანებისთვის. რასაც თქვენ შემთხვევას მეუბნებით, შესაძლებელია, დასაშვებია სამწუხაროდ, რომ ასეთი შემთხვევა და ასეთი ის იყოს, როდესაც მაღალი გავრცელების მაჩვენებელი გაქვთ. პოლიციაც ექვემდებარება რანდომულ, დაახლოებით 16% რანდომულად შერჩეული პოლიცია დადგენილებით ექვემდებარება ატესტს. ახლა პროცენტს ვერ დაგისახელებთ, მაგრამ დიდი არ არის ნამდვილად. ახლა ბატონ გიორგი კამკამიძეს მე ძალიან კარგად ვიცნობ, ძალიან პატივს ვცემ მის პროფესიონალიზმს, მის გამოცდილებას და სასურველია, რომ ეს ამ ტიპის, ვთქვათ, მე არასოდეს წინააღმდეგე არ ვარ ღია დებატების, ღია შეხვედრების, მით უმეტეს ჩემს კოლეგებთან, და არა, ვთქვათ, იცით, თავს ვიკავებ პოლიტიკური დებატებისგან, მაგრამ პროფესიულ დებატებზე სიამოვნებით ნებისმიერთან. თუ ბატონ გიორგის, მე როგორც თქვენ ამბობთ, უფრო მეტი პრეტენზია ის გამოთქვავს თითქოს კლინიკურ მართვასთან დაკავშირებით, სასურველია, რომ ეს გაიმართოს მრგვალი მაგიდის ფორმატში ხოლმე ეს დებატები, და არ იყოს მხოლოდ, ვთქვათ, ცალი მხრიდან ამის შეხედვა, ხო? ცოტა, მე საბჭოთა პერიოდიდან მოვდივარ, დამერწმუნეთ, საბჭოთა პერიოდში მაქვს განათლება მიღებული, არც თუ ცუდი. სხვადასხვაშორის ბატონ გიორგისაც, ჩემი სტუდენტი იყო ბატონ გიორგი თავის დროზე, სამედიცინო ინსტიტუტში როცა მუშაობდი, და ერთ-ერთი გამორჩეული სხვადასხვაშორის და კარგი სტუდენტი. მერე მან დიდი დრო გაიარა და საკმაოდ კარგი ცნა გაიარა ბატონ თენგის ცერცვაძესთან და ბევრი გამოცდილება მიიღო. ისევე როგორც შემდგომ უცხოეთში, ამერიკაში ისწავლა და კარგი გამოცდილება მიიღო, ისევე მანაც, მისმა მეუღლემაც, მე ორივეს ძალიან დიდ პატივს ვცემ, ვიზიარებ ხოლმე მათ ბევრ მოსაზრებას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ექიმების თემში გვაქვს უფრო მეტად მიღებული პროფესიული გარჩევა ხოლმე. არ ვიცი, ერთხელ მოგიწვევთ და
როცა რომელიც რა თქმა უნდა ტელევიზიით არ გადაიცემა. Მოგიწევთ ერთხელ, როცა ჩვენ პროფესიული გარჩევა გვაქვს ხოლმე, ზოგიერთი თქვათ ავანტყოფის, ზოგიერთი თქვათ შემთხვევის და ასე და ასე შემდეგ, იქ როგორი მწვავე დებატები მიდის, მაგრამ ის არასოდეს არ გამოდის თქვათ სახალხოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი პროფესიული თემის პასუხისგებლობა. Ოდესაც ჩვენ ერთმანეთს მიუთითებთ ხოლმე სხვადასხვა საკითხებზე. ამას არასოდეს ჩვენ ტელევიზორში არ ვლაპარაკობთ ხმამაღლა, იმიტომ ეს არის დაუწერელი კანონი და მათ შორის დაწერილიც სამედიცინო ეთიკის, რომ ჩვენ ავანტყოფების შესახებ ღია ეთერში არასოდეს არ ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ასოციაციების, ჩვენი საზოგადოებების, პროფესიული საზოგადოებების სხდომებზე. ამიტომ როგორც უფროსი მეგობარი მისი, ურჩევდი ბატონ გიორგისაც, რომ ამ ტიპის ის საბჭოთა კავშირი ეხლა, ნუ აღარ გვინდა ლაპარაკი, რა 30 წელიწადია საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს. მე რა რომ ეხლა მაშინ მეც არ უნდა ვიდგე თქვენს წინაშე, მეც განათლება მაქვს მიღებული, რა ვქნა, დავიბადე იმ დროს და გავიზარდე იმ დროს. არამგონია ეხლა რომ რომელიმე იმ დროს მე ისეთი ხალხი მასწავლიდა, ნეტა ის ხალხი კიდევ არსებობდნენ იმ საბჭოთა პერიოდში. გაგიგიათ? მიხეილ ჩაჩავა, ეგნატე ფიფია, მამეთ კომახიძე, ვირსალაძეები და ესენი იყვნენ საქართველოს დიდი ელიტა, ვისგანაც ჩვენ იმ თაობამ მივიღეთ განათლება. ეხლა, ნუ მაინდამაინც ნუ რაზე? მაშინ უნდა დაასახელოს ბატონმა გიორგიმ, თუ ლაპარაკობს, რომ ამირან გამყრილძეს აქვს ვიწრო ინტერესები, მონოპოლიები, რაღაც რაღაცაზე. კიდე ერთი ძალიან საინტერესო პიროვნება მაგინებს ხშირად ერთ-ერთი ეთერით და ანძღავს, რომ ასე და ასე შემდეგ. მე არ ვპასუხობ, არ მინდა, არც გვარს ვასახელებ მისას და არც სახელს, ხო? არა, იმიტომ რომ არ არის ამის დრო დამერწმუნეთ. კარქია განხილვა დავჯდეთ. კი ბატონო, უშესდომო არავინ არ არის. ვისაც საქმე არ უკეთებია, ის საქმეს თუ აკეთებ, ხანდახან შესდომას დაუშვებ, გამიგეთ, მაგრამ ეს შესდომა არ უნდა იყოს სავალალო ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, საქმე ჯობია ვაკეთოთ, ვიდრე ერთმანეთი ვლანძღოთ. ხო, ბატონო, ბიზნეს ზამპატივცემ, ისიც ასევე ჩემი ყოფილი სტუდენტია და ძალიან ახლოს და პატივცემ მის გამოსვლებს და მის ცოდნას და მიხარია, რომ ამ ბევრს კითხულობს ბიზნეს და მომავალია ამ ქვეყნის. რას უპასუხებდი ამას? ზოგადად არსებობს, ამას არ ჩვენ არ უმალავთ, არის გამოვლენილი შემთხვევები და დღეს დილისთვის ეს იყო 3157 და არის კიდევ ეგრეთ წოდებული შეფასებითი მაჩვენებელი. ეს შეფასებითი მაჩვენებელი ითვლება სხვადასხვა მიდგომით და სხვადასხვა ფორმულებით. დიახ, ეს მარტო COVID-ზე არ გახლავთ. ნებისმიერი დაავადების დროს, მაგალითად ეხლა ჩვენ ყავს ქვეყანაში დაახლოებით ალბათ იდენტიფიცირებული რომელიმე დაავადებით, ავიღოთ HIV ინფექცია შიცი, თქვათ 7000 ადამიანი. მაგრამ შეფასებითი მაჩვენებლით ჩვენ ყავს HIV ინფიცირებული ქვეყანაში დაახლოებით 9500 10000-მდე. თქვათ დიაბეტი ყავს 10000 დადასტურებული შემთხვევა ქვეყანაში შეფასებითი მაჩვენებლით, რომელსაც ითვლის ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია, გეუბნება, რომ შენ ყავს დაახლოებით 225000 დიაბეტიანი ადამიანი. აქაც არის ახლა შეფასებითი მაჩვენებელი, COVID-შიც გვაქვს. არა იმდენი, რასაც ბატონი ბიძინა საუბრობს ახლა, მაგრამ იგივე დღევანდელი რიცხვით, რასაც გვეუბნებიან, რომ ბევრი რამოდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია, ვინც პროგნოზირებას აკეთებს, რომ 3000 თუ ავლენ, ეს ნიშნავს, რომ დღევანდელი რიცხვით ეს შეიძლება იყოს დაახლოებით 2ჯერ მეტი. დღევანდელი თქვათ პროგნოზირებით ევროპაში ბლინდება დაახლოებით 1/5 ინფიცირებული ადამიანების. ჩვენ ახლა რომ ვამბობთ, რომ დღევანდელი დილით მსოფლიოში 54 მილიონი ადამიანია ინფიცირებული, ეს არის ვინც ლაბორატორიულად დადასტურებული ინფიცირებულია. სინამდვილეში მსოფლიოში დაახლოებით უნდა იანგარიშოთ სუმცირე 2-3ჯერ მეტი ინფიცირებული ადამიანი, ვიდრე 54 მილიონი.
შეფასებ, მაგრამ ეს არის ხალხი, რომლებიც არიან ძირითადად სუბუქი, უსიმპტომო, გამიგეთ, რომელთაც გადააქვთ, ასე ვთქვათ, ფეხზე ინფექცია და შეიძლება ისინი არც გამოვლინდნენ. ისინი როგორც წესი, მე ჩვენ პერიოდულად გარკვეულ ეგრეთ წოდებულ სეროპრევალენტობის კვლევებს ვატარებთ და სეროპრევალენტობის კვლევიდან ვნახავთ, რომ რამდენმა ადამიანმა გადაიტანა ქვეყანაში დაახლოებით ინფექცია. არ ვიცი, ნახეთ თუ არა ლიტერატურაში, რომ გუშინ თუ გუშინ წინ გამოქვეყნდა, რომ პირველი შემთხვევები თითქოს იტალიაში კორონავირუსული ინფექციის აღნუსხული არის გასული წლის ნოემბერ, სექტემბერ, ოქტომბერში. ანუ ესეთი პროსპექტივა, ეგრეთ წოდებული პროსპექტიული კვლევა ჩატარდა გარკვეულ ჯგუფს ადამიანებზე და ნახეს, რომ იქ ანტისხეულები კოვიდის საწინააღმდეგო ჯერ კიდევ იყო, სანამ კოვიდი დადასტურდებოდა ოფიციალურად. ისე რომ კიდევ ერთხელ დავიმახსოვროთ, რომ დიაგნოსტირებული და გამოვლენილი შემთხვევები და შეფასებითი მაჩვენებელ შორის არსებობს ხოლმე განსხვავება და სერიოზული, მაგრამ არა იმ დონის, რასაც ახლა თქვენ მეუბნებით, რომ ჩვენ დღეს გვყავს, რომ დღიურად გვაქვს 20000. 20000 არა, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ იყოს დაახლოებით 5-6000 დღიური შემთხვევა შეიძლება ქონდეს, რომელთაც აქვს საერთოდ უსიმპტომო ან სუბუქად და არ ვლინდებიან.